Dago zer go? Dago da zen, makatzo, berge, dauro jeo zuatzer. Dazko ya razo atzer, raz da ima zo atzer, otrez Europam, sakatelo jeo meura dabada. Diak, dabada, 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 na, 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 Ისტორიული ხელშეკრულება და ურთიერთობების ახალი ეტაპი საქართველოსა და ევროკავშირის შორის ბრუსელში ევროკავშირის საბჭოს შენობაში ასოცირების ხელშეკრულებას მოეწერა ხელი. საქართველოს გარდა დოკუმენტი უკრაინამ და მოლდოვამაც გააფორმეს. Ай! Ваш, ваш, Европаше беберо. Дидебулия дღეიდან ჩვენ ვართ ქართველები, მაშასა და მე ვართ ევროპელები და შეგვიძლია თავი ისე ვიგზოთ როგორც საკუთარ ევროპაში. დიახ, დღეიდან ჩვენ გავიტანთ ჩვენს პროდუქციას ევროპულ ბაზარზე. მოვიპარავთ ჯინსებს ჩვენი მაღაზიებში. მოვულით საკუთარ მოხუცებს. სამუდამო უარს ვეტყვით ღიპის ფხანისა და მასზე პერიოდული ტყაპონის ძირძველ ტრადიციას. 17 მაისს ერთმანეთს ვცემთ, მხოლოდ პატივს. მერე ჩვენ გვეყოლება ევროპელი შვილი. შვილი შვილები, შვილთა შვილები, იმათი შვილები და მთელი ევროპა ჩვენ ვიქნებით. მთელი მსოფლიო ჩვენ ვიქნებით. არა, კარგია ევროპა, კარგი. ყველა სფეროს ეშველება, ეკონომიკას ეშველება, პოლიტიკას ეშველება, შოუბიზნეს ეშველება. მერე რა რომ ეხლა ევროკავშირის დროშაზე უფრო მეტი ვარსკვლავია, ვიდრე მთელ ქართულ შოუბიზნესში. მაინც ეშველება. იმ ხალხსაც ეშველება, უვიზო რეჟიმით რომ ისარგებლებენ და საყვარელი სამშობლოდან უკან მოუხედავად გააცნავ. შესაბამისად, მაგ ხალხს რომ ეშველება, ჩვენს გვეშველება. და საქართველოს საფეხბურთო ნაკრებსაც კი არა და მოკლედ დიდი დღეა დღეს, დიდი. უფრო დიდი ვიდრე გეცბი და უფრო დიდი ვიდრე დიდი დიღო. ხოდა ვინაიდან მეც უკვე ევროპელად გზნობ თავს, მინდა ეს ევროპელობა სათანადოდ აღნიშნო. სერგო უკაცრავად სერგო არ. სერჟ, სად არის ხანძი? სად? Oh mon dieu, აკოფილა. Merci Serge. მე მინა სადღეგრძელო ვთქვა Serge. ჩვენს მისვას და იმათ დახვედრას გაუმარჯოს. Oh, miscusi. Mm.